მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ისევ არ ვიმყოფებით ფოთში. ეს ვიდეო იქნება ოდნავ სხვანაირი რა. მოკლედ branch-ზე, ხო ხვდებით არა, ოფისში ვინც მუშაობთ, რო გადიხართ შუა დღით. მოკლედ ჩემი საყვარელი თონი რომელიც არის, რომელიც ამზადებს უგემრიელეს ლობიანებს. აქვს ძალიან ცუდი მენიუ რა. არც მაპზე არ იძებნება. ხო და გადავწყვიტე. მოკლედ მეთქი პირველ რიგში რა გავაკეთო, ავდექი და რაღაც Gemini-ს გავაკეთებინე დებილობა, ლოგო, რაღაცა თონე ეწერა იქით ხაბის გინა შოთი რაღაცეები, საუკეთესო ლობიანი მეთქი რაღაცეები გავაკეთებინე ლოგო ისე და ავტვირთე, დავაწერე თონეცა, ავტვირთე მერე რაღაცა ფეიქ შეფასებები მივეცი ჩემი აქაუნტით, მეორე აქაუნტით, იმის აქაუნტით, მეგობარს ვთხოვე. არ იყო მეთქი ბიზნეს ინფორმაციაც დასამატებელი გვაქვს. აღმოაჩინე პატარა თონეცა, ადგილი სადაც ყველაფერი დიდი სიყვარულით მზადდება და მყუდრო საცხობი ყოველდღიურად სხვება უგემრიელესი თონის პური ბლა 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 რაღაცა. მერე ვუთხე რომ მეთქი შეამცირე Gemini თუ შეიძლება, მერე discover Toneza a small local bakery with huge heart რაღაცეები გამიკეთა, მეთქი საღოლ ჯიგარო. ჩავწერე მეთქი დავაი დავუშვათ save რაღაცეები. ვიარეთ, მერე შევედი, ეს ილუსტრატორი არ ვიცოდი და არქიკადში რაღაცეები მოვკრაფტე უცებ შოთის სპლაინებით მოვხაზე ხაბის გინა, იქით კარტოფილიანი არ ვიცოდი რა იყო, ამიტომ ლობიანი უბრალოდ დავაპატარავე, იქ პური bread რაღაცა ცოტა იტალიანო თონეზა ლავაზა რაღაცეები, მეტად ყურადღების მიმცემი რაღაცეები, მერე პირველი ვარიანტი არ მომეწონა, მერე რაღაცა ვითო ხაზი გავუკეთე, იმიტომ რომ აი ლოგოში რაღაცეების ბექგრაუნდად გამოვიყენებ თქო. გავაკეთე ეს, ამოვბეჭდე სამი ფურცელი და დავეშვი. გადავწყვიტე აი ესეთი რაღაცა გამეკეთებინა რა. აქ QR-ი, სადაც გადარიცხავთ ან ხაზს რაღაც ბრენდინგი, თონეცა, თონეცა არის და თონეცა რაღაცა რა. ხო და განა რა არის რა, მარტივი რაღაცა არის და არ ვიცი, ან როგორ მოეწონება, ან რა თუ გააკეთებენ და ხო და ეხლაც მივდივარ ლობიანისთვის და რავი, ვნახოთ რა მივცემ. თუ გააკრავენ რა, მივცემ და წამოვა. განსაკუთრებული არაფერი, უბრალოდ თქვენგან რაც მინდა, რომ აი მისამართზე მიხვიდეთ და უბრალოდ ლობიანი რო გასინჯოთ და მაინტერესებს იმ თანხის პროპორციულია რაც ღირს, ანუ ლარი 30 ის ლობიანი, რაც თქვენ მოგივათ. მაგის პროპორციულია თუ უფრო მეტი ღირს, აი ანუ გამორიცხულია 100. მოკლედ ჩემი აზრით ის ლობიანი, რომელსაც ისინი ამზადებენ, შეუდარებელია. უბრალოდ საუკეთესოა რა, ანუ არ არსებობს პროდუქტი, რომელიც ეგრე იაფი ღირს ფასთან მიმართებაში და ეგეთ ხარისხი აქვს რა. და ამიტომ მგონია რომ სწორი იქნებოდა. ანუ ესე იგი ესეთი რაღაცა რა. აი თონე არის ეს არაფრით გამორჩეული თონეა რა, ჩვეულებრივი. ჯერ არ მიმიცია. აუცი. ანუ უბრალოდ გენიალურია ხმერთო. სასწაულია. საბოლოოდ რაც მინდა გითხრათ, რომ თუ შეიძლება მეგობრებო, აღწერაში გადავდით, უცებ ხუთ ვარსკვლავად შევაფასოთ ჩემი თონეცა, ვისაც ლობიანი გიყვართ, იდეალური საკვები იქნება, რო გასინჯოთ, ვისაც ხაბის გინი გიყვართ, უკეთესი, იმიტომ რომ ის კაცი მეუბნება რომ შენო ლობიანი გიყვარსო, მაგრამ უკეთესიო ხაბის გინი გვაქო. ვისაც არ გეზარებათ, პროსტა შეფასება რო დაუწეროთ, რომ გამოჩნდეს და მეტი ყურადღება და აქტიურობა რო გქონდეს, რომ კარგად გამოჩნდეს Google Map-ში. მადლობა. მოკლედ ასე გემშვიდობებით.